ეს ის სფეროა, რომელიც ეკონომიკური თუ პოლიტიკური სიტუაციების მიუხედავად არასდროს მშვიდდება. ამის დასტური თეატრალური სეზონის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით დადგმული სპექტაკლებია, რომლებსაც წლის დასასრულს თეატრმცოდნეები და კრიტიკოსები აფასებენ, ახარისხებენ და პრესტიჟული ჯილდოებისთვის ნომინანტთა სიაში ახვედრებენ. საქართველოს თეატრალურმა საზოგადოებამ ყოველწლიური პრემიის წლის საუკეთესო თეატრალური ქმნილების გამარჯვებულები 14 ნომინაციაში გამოავლინა. Კეთყვით იმასაც, რომ დაჯილდოვება თბილისის მერიის კულტურის საქალაქო სამსახურის დაფინანსებით ჩატარდა. ერთ-ერთი მთავარი ჯილდო წლის საუკეთესო სპექტაკლისთვის გრამპრი დათო დოიაშვილმა დადგმისთვის ფსკერზე მიიღო. მაქსიმ გორკის პიესა, რომელიც მსოფლიოში სხვადასხვა დროს არაერთხელ დადგმულა, ქართველმა რეჟისორმა მუსიკისა და დრამის თეატრში 2014 წლის შემოდგომაზე დადგა. ახალ სპექტაკლი ეშვება. Фактура цел театри чартулია ამაში. აქეთ იმიტო მართლა მადლობა თელ თეატრს, იმიტომ რომ ძალიან აქტიურად და ძალიან დიდი ენთუზიაზმით აკეთებენ ყველანი თავის საქმეს, იმიტომაც შედეგი ყოველთვის ისეთია, როგორიც უნდა იყოს წესი. Спектаклис ხანგრძლივობა 190 წუთია. ორმოქმედებიანი დადგმა ანშლაგებით მთელი სეზონის განმავლობაში მიმდინარეობდა. ამ უკანასკნელი რეჟისორი მაყურებელს ნაწარმოების სრულიად თანამედროვე, ახლებურ და საინტერესო გააზრებას სთავაზობს. უახლოეს მომავალში სპექტაკლი გასტროლებით არაერთ ქვეყანას მოივლის. Расაკვირველია მაყურებელი ნახავს ამას, ჩვენ თეატრი არის სარეპერტუარო თეატრი და მაყურებელი აუცილებლად ნახავს მაქსიმ გორკის ფსკერზე. ძალიან მიხარია, რომ სპექტაკლს ძალიან ბევრი მოწვევა აქვს. ახლა აპრილში თეატრი გაემგზავრება ამ სპექტაკლით კონკრეტულით უნგრეთში, ძალიან კარგ ფესტივალზე, სადაც პირველად იქნება იქნაჩვენები, ეს პირველი გასვლა იქნება ამის. მანამდე კი თეატრს ძალიან ბევრი ტურნე აქვს საგასტროლო, მე თითქმის ძალიან მღელავ და ვილაპარაკე კიდეც ამ ჩემებთან იმაზე, რომ ფაქტურად არ არსებობს თვე, როცა თეატრს არ გასვლა. Წლის საუკეთესო პიესა რეზონაჭყებიას სახლი ღრუბლებში გახდა. ჟიურის გადაწყვეტილებით პრემია ორად გაიყო საუკეთესო რეჟისორული ნამუშევრის ნომინაციაში. ტიტული სოსონ ემსაძის დანტონმა და გოჩა კაპანაძის ჯახომ გაინაწილეს. მამაკაცის როლის საუკეთესო შემსრულებელი პანტომიმის თეატრის მსახიობი ამირან შალიკაშვილი საქართველოს ლამაზოში შესრულებული როლისთვის გახდა. ქალ მსახიობებს შორის კი გამარჯვებული ჟიურიმ სპექტაკლიდან ასულნი შეარჩია. ჯილდო რუსთაველის თეატრის მსახიობ ზაზა ლებანიძეს გადაეცა. რაჩეხება წლის ახალგაზრდა მსახიობებს. მსგავსი ტიპის დაჯილდოებებში არტისტების ახალგაზრდა თაობას განსაკუთრებული გულდასმით განიხილავენ. წლის საუკეთესო ახალგაზრდა ქალი მსახიობი ანა ვასაძე გახდა. ცნობილი მსახიობის შთამომავალი დიდ სცენაზე რამოდენიმე წლის წინ გამოჩნდა. ტოიბალე და მისი დემონი ახალგაზრდა მსახიობის კარიერაში გადამწყვეტი სპექტაკლია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იმდენად სასიხარულო ეს არის პრინციპში, მეტი რითი უნდა დაფასდეს ხომ მსახიობი. კი არის ხალხის სიყვარული, რაც მე ჯერ არ მაქვს, იმიტომ რომ არ მიცნობს მაყურებელი, მაგრამ აი როდესაც პროფესიონალები გაფასებენ და დაფასებას იღებ მათგან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სასიხარულო და მე მართლა ძალიან ბედნიერი ვარ. ისაკ ბაშევის ზინგერი და ივ ფრიდმანი კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრის სცენაზე რეჟისორმა გოგა თავაძემ დადგა. სპექტაკლში ანას მთავარი ტოიბელეს როლი ერგო, თუმცა ეს მსახიობის პირველი ხმამაღალი განაცხადი არაა. 21 წლის ვიყავი პირველად, რომ ლევან წულაძემ დამაკავა სპექტაკლში ტარტიუფი და მაშინ იყო ახალი სცენის გახსნა. ესეც ძალიან დიდი მოვლენა იყო, იმიტომ რომ თეატრალური სტუდენტი უცება ესეთ მსახიობებთან თეატრის გახსნა, საერთოდ ახალი მოვლენა თეატრალურ სამყაროში, ეს თავბრუ და ხვეული იყო იმაშინაც. მერე უკვე იყო ერთი წლის წინ ზუსტად შტატში ამიყვანა ლევან წულაძემ და ესეც ძალიან მოულოდნელი და სასიხარულო იყო. შემდეგ უკვე გოგო თავაძემ ლევან წულაძემ როგორც მითხრა ბატონმა გოგამ ურჩია ჩემი დაკავება და მომცა საშუალება ყველანაირად, რომ მაყურებელს გავეცანი, შეეფასებინათ ჩემი შესაძლებლობები. რაც შეეხება წლის საუკეთესო ახალგაზრდა მამაკაც მსახიობს, ეს ტიტული თორნიკე ბელთაძემ მოიპოვა. არტისტისთვის გასულ წელს ყველაზე წარმატებული ნიკოლაი გოგოლის მიხედვით დადგმულ შეშლილის წერილებში შესრულებული როლი აღმოჩნდა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ნამდვილად, იმიტომ რომ სტუდენტი და დაამთავრე უნივერსიტეტი თუ არა, პირველივე წელს პირველივე სპექტაკლით გავხდი წლის საუკეთესო ახალგაზრდა მსახიობი. ძალიან ჩემთვის არის ოქროს გლობუსი ქართული. რა თქმა უნდა, ძალიან გასახარია ის, რომ ეს ასე მოხდა.
მიტომო სპექტაკლი დადგმულია ასეთ ესე ჩემი მაგისტრანტია ჩემი მოწაფე და დავით ბელთაძე ორი ბელთაძე შეხვდა ერთმანეთს და თორნიკემაც რომ გამოიმარჯვა ამ როლში ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია Торнике студентури дасис театри глобусис მსახიობია. Театралური უნივერსიტეტის ჯგუფისგან შემდგარი კოლექტივისთვის ზემოთ ხსენებული სპექტაკლი ერთ-ერთი პირველი ნაბიჯია. კარგი დასაწყისია ჩემი აზრით. ჩვენი თეატრის გლობუსის რომელიც შემთან ანუ ერთად ეხლა განახლდა გლობუსის რეპერტუარი და მიხარია რომ პირველივე სპექტაკლით ესე დავიმსახურეთ ესეთი ჯილდო. მე საერთოდ მთელი ჩემი ცხოვრება ახალგაზრდა მუშაობ. ეს ჯგუფი ჩვენ ხოთა თეატრალურ ინსტიტუტში თეატრის დაგეგმის უნივერსიტეტში ნანა დავიწყეთ და საბოლოოდ ასე ვთქვათ ჩამოყალიბდა რაღაც გარკვეულ შემოქმედებით ჯგუფად და შემდეგ რა იქნება ეს ვნახოთ გლობუსი თებერვლის თვეში კიდევ ერთი პრემიერისთვის ემზადება თუმცა მანამდე თორნიკესთვის ყველაზე წარმატებულ დადგმათ მაინც შეშლილი წერილები რჩება მოკლედ თეატრალებს არ სძინავთ და მიუხედავად იმისა, რომ ხშირად თავზე ჭერით სანატრელია სცენაზე მაინც დგებიან. ეს ქართული თეატრალური რეალობაა, რომელსაც ამჯერად პატივს წლის თეატრალური ქმნილების პრემიით მივაგებთ.